და ხან წრეულად იყურება, ხან მოგონება. ჯრუანტელი მივლის თანში მისი საახალწლო მოლოცვა რომ ახსენდება. ჩემო საყვარლესო ადამიანი, სოფლიოში არ არსებობს თქვენზე ჭკვიანი, ერთგული და ლამაზი მასწავლებელი. ყოველთვის ვამაყობ და ვიამაყებ თქვენ. დარწმუნებული ვარ თქვენს მომავალ გამარჯვებაში. ღმერთი ქფარავდეთ თქვენს და თქვენს ოჯახებს. ბედნიერი შობა ახალი წელი. რუსთავის ქართულ გიმნაზიას თქვენი ნანა. ახლა ეს ჯადოსნური ვარსკვლავები ერთ სინათლეთ შეიკრება და ამ დარბაზში გადმოვა. გადმოვა და სამუდამოდ არ გიმნაზიის კედლებში დარჩება. ამ ჩაუქრობელ ვარსკვლავს ნანა მოსიკის ვარსკვლავი ქვია.